რა არის სახალი? Silkgo დანახლებული და გამარტივებული რეგისტრაციით. ჩამოტვირთე აპლიკაცია ან ეწვიე ვებგვერდ Silk TVG და უფასო დისარგებლე პრემიუმ ჯორჯიას პაკეტით 31 მარტამდე. უყურე მაღალი ხარისხით 40-ზე მეტ ქართულ და უცხოურ რაღს. Silk არხები, Euronews-ი, სპორტული ექსკლუზივები, ჩემპიონთა ლიგა, ევროპა ლიგა, ლა ლიგა, NBA და უახლესი ფილმები კინოარხებზე. Silkgo. Უყურე ტელევიზიას შენ smartphone-ში, планшетსა და კომპიუტერში, ნებისმიერი ადგილიდან.